ნიშნავს თქვენთვის სიჯანსაღეზე ზრუნვა? ეს კითხვა არაერთი ჩემთან მოსული ადამიანისთვის დამისვამს, იმიტომ რომ ნუტრიციოლოგი ვარ უკვე მე-13 წელიწადია და ზოგი გეტყვის, რომ იცით რა, აი როცა რამე დამემართება ექიმს მივაკითხავ, ვიღაცა გეტყვის, რომ აი დაზღვევა მაქვს და დამემართება რამე და მერე გამოვიყენებ. და არ შეიძლება რომ ცოტა სხვანაირად დავსვათ ეს საკითხი, რომ საერთოდ თავად არ გავხდეთ, ხო? იმიტომ რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი უკვე მივიდა იქამდე, რომ მე მირჩევნია პროფილაქტიკა, პრევენციული ზომები, რაღაცები ვაკეთო, რომ არ გავხდი ავად. და მიხარია, რომ ვიღაცებმა მართლა რაღაცეები იციან, ვიღაცები რაღაცებს აკეთებენ, მაგრამ ყველაფერი ჯობია თანმიმდევრულად და კომპლექსურად, იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ ორგანიზმში ყოველდღე გროვდება შლაკები, ტოქსინები, პარაზიტები. ამისგან ჩვენ არავინ არ ვართ ზასხვეული, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება პერიოდულად მაინც ორგანიზმის განთავისუფლება აი ამ სიბინძურიდან და რაც მთავარია, ყოველდღე ხო წარმოიშვება ჩვენი უჯრედები და მას არ უნდა ქონდეს არაფრის დეფიციტი, ანუ უჯრედული კვება. ამას აკეთებთ სიჯანსაღე გარანტი.